stresy. Ძალიან ძნელია მოიძებნოს მეორე ანალოგი, რომ ერთი საუკუნის ფარგლებში არც კი 30-იან წლებიდან დაიწყო და პიკს მიაღწია შუა პერიოდში წინა საუკუნისა. Ay am periyodchi asati popularuli gamxtari qo romelime sametsniero tsneba da dges stresman gadaabija metsnerebas da qovdurobashu khmaru stresis tsnebas tavisebureba imashia rom masmere ratseliem hanseliem aghmonchina stresi tsxadi gaxta rom psikhika mokmedebs organizmze da sheidleba psikhikuri გავლენით, ფსიქიკის გავლენით ორგანიზმი გამოვიდეს მწყობრიდან და ფსიქოსომატური დაავადებების კონკრეტული მექანიზმი, რეალური მექანიზმი დაინახა სტრესში ცალკე ექიმებმა, ცალკე ფსიქოლოგებმა და მთლიანად საზოგადოებამაც. ამიტომ სტრესი ექიმებში ყველაზე ხშირად ფიგურირებს მათ ტექსტებში და ნაშრომებში, სწორედ როგორც ფსიქოგენური ის ფაქტორი, რომელიც შეიძლება ადამიანს ავნოს, ჯანმრთელობას ავნოს, მოუტანოს ცუდი ხასიათი, არაეფექტურობა მუშაობაში და ასევე კონფლიქტები და სხვა. ამიტომ სტრესის მართვა გახდა ერთ-ერთი წამყვანი თემა წარმოებაში, საზოგადოებაში, ურთიერთობებში და ასე შემდეგ. ეს ახალი თემა არ არის, დასაბამს იღებს შორეული პერიოდიდან. ცხადი რო იყოს, მაგალითად ვიტყვი, იოგას მიზანი არის სტრესის მართვა, სტრესის მოხსნა. იოგა ჩვენ იოგას დასაწყისი არც იციან მეცნიერებმა საიდან იწყება, მაგრამ ჩვენი წელსაღრიცხვამდე დაახლოებით 20 საუკუნით ადრე ვარაუდობენ. აი ამ წარსულსაც გავეცნობით. ეს წარსული როგორ მოქმედებს ჩვენ დღევანდელ სტრატეგიაზე, სტრესთან ბრძოლის დროს, ამაზეც ვისაუბრებთ. და თითოეული ჩვენგანი როგორ ახერხებს სტრესთან გამკლავებას, ისე რომ ამდენი მეცნიერება არ იცის, როგორ კარნახობს მისი ბუნება, მისი სიცოცხლის ხალისი და სურვილი იმას, რომ დაძლიო სტრესი. ანუ სტრესის დაძლების მექანიზმები თვითონ ჩვენშიც არის. აი ამ ჩვენში ჩადებულ სტრესის დაძლების ბუნებრივ მექანიზმებსაც შევეხებით და რაც მთავარია, სტრესის დაძლევით, სტრესის მართვით. მარტო სტრესი არ იმართება. სტრესი გარეულია, შესულია, თუ შეიძლება ითქვას, ყოველ ემოციების სტრუქტურაში, მოთხოვნილებების სტრუქტურაში, პიროვნების სტრუქტურაში და სტრესის მართვის შემთხვევაში ჩვენ გრძნობებს, ემოციებს მართავთ, მოთხოვნილებებს მართავთ, საკუთარ პიროვნებას, საკუთარ მეს მართავთ. როგორ? ამაზე მომავალში.